Mikhail Saakashvili 7 წლის განმავლობაში საქართველოში გატარებულ რეფორმებზე ვრცლად ისაუბრა და აღნიშნა, რომ რეფორმების ნაწილი იყო რთული, გრძელვადიანი და მტკივნეული. Თუმცა შედეგი არის ის, რომ საქართველოს მსოფლიო ბანკმა ნომერ 1 რეფორმატორად დაასახელა და ბევრი ქვეყნისთვის ჩვენი ქვეყანა მაგალითი გახდა. მნიშვნელოვანი წინსვლა გვაქვს ბიზნესის კეთების გამარტივების კუთხითაც. Mikhail Saakashvili-ის განცხადებით, ყველა რეფორმის მთავარი მიზანია შეიცვალოს ადამიანების ცხოვრება უკეთესობისკენ. Შვიტლიანმა რეფორმებმა აჩვენა, რომ საქართველოში აღარ არის კორუფცია, აღარ არსებობს კურდული კანონები, ამ ყველაფერს წერტილი სამუდამოდ ძალიან წინასწარმეტყველებდა, ასევე ძალიან მტარად ცდებოდა. ამ დროის განმავლობაში ჩვენ ერთად შევძელით სიტუაციის შეუმბრუნება. Ერთად დავიწყეთ სახელმწიფო ინსტიტუტების შენება. Ერთად ამოშალეთ კრიმინალური მენტალიტეტი ჩვენი ცნობიერებიდან, დავდექით სამართლებრივი სახელმწიფო სადარაჯოზე. Ჩვენ ერთად დავამთავრეთ ის კოშმარი, რომელსაც ჩვენი დამოუკიდებლობის პირველ ათწლეულს მოყვა. მდგომარეობა რადიკალურ ცვლილებას მოითხოვდა. ამიტომ ჩვენ შევთანხმდით, რომ ჩვენი რეფორმებიც იქნებოდა ძალიან რადიკალური. შევთანხმდით იმაზეც, რომ ჩვენი შვილების უკეთეს მომავლისთვის არ მოვერიდებოდით არც იმას, რომ ამ რეფორმათა დიდი ნაწილი საკმაოდ ტკივნეული იქნებოდა მათი განხორციელების დროს. რეფორმები შეეხო სახელმწიფოს საქმიანობის ყველა სფეროს, ეკონომიკიდან სოციალურ ვალდებულებამდე, სამართალდაცვის სისტემიდან განათლების და ჯანდაცვის სისტემამდე. რეფორმები შეეხო ჩვენი ცნობიერებას და მენტალიტეტსაც კი. თქვენ იცით შედეგები, მსოფლიო ბანკმა საქართველო უკანასკნელ 5 წლის განმავლობაში მსოფლიოს ნომერ 1 რეფორმატორ ქვეყნად დაასახელა. შედეგად საქართველო მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე კორუმპირებულ ქვეყნად ჩამოყალიბდა, ერთ-ერთ ყველაზე არაკორუმპირებულ სახელმწიფოდ. შედეგად არ შემდგარი ქვეყნის ნაცვლად დღეს საქართველოს სამაგალითოა სხვა მთავრობებისთვის, ხოლო ქართული რეფორმების მიბაძო პოპულარულ საქმედ იქცა იმ ქვეყნებშიც კი, სადაც ქართული სახელმწიფოებრივი განადგურებაზე დღენია და გოცნებობა. და სხვა შორის იცის იუსტიცია მინისტრომ, პენიტენციარის მინისტრომ, მაგალითად ჩვენ მოსამართლეება რამდენი ქვეყნიდან დადიან ჩვენგან რეფორმების გადასაღებად და სასწავლებლად. ჩვენ დღეს თავს ვიწოლებთ უამრავი სტატისტიკური მაჩვენებლით და ჩვენი პოზიციებით საერთაშორისო რეიტინგებში. მაგალითად იმით, რომ მსოფლიო ბანკმა ბიზნესის კეთების სიმარტივე მსოფლიოდ ერთ-ერთ მთავარ ქვეყნად გვაღიარა, ხოლო ევროკავშირის კვლევამ აჩვენა, რომ საქართველო მეგონი მეორე ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა ევროპაში ისლანდიის შემდეგ. მაგრამ ნამდვილი რეფორმა არიზონა მხოლოდ ციფრები და სტატისტიკური მონაცემები. რეფორმის მთავარი მიზანი არ არის ადგილი რეიტინგში. რეფორმის მიზანიც და საზომიც არის ჩვეულებრივი ადამიანის, ჩვენი ქვეყნის რიგითი მოქალაქე. მთავარი ის თუ რა სვლის რეფორმა პირადად მისთვის. რამდენად ამსუბუქებს და ამარტივებს მის ცხოვრებას. რამდენად სამართლიან გარემოს უფლის მას და რამდენად აძლევს საკუთარი შესაძლებლობების რეალიზების საშუალებას. რეფორმა არის ის, როცა იცი, რომ პატრული სამართლიანად მოგექცევა. დაგეხმარება, როცა ის ჭირდება და დაგიცავს თუ საფრთხე გემუქრება. რეფორმა არის ის, როდესაც სახლში აღარ გივარდება ყაჩაღი, როდესაც არ გეშინია მანქანის ქუჩაში დატოვების, როდესაც შებინდებულზე შენი შვილი სასეინოდ არის გარეთ და არ ნერვიულობ დაგიბრუნება თუ არა უნებელი. რეფორმა არის ის, როდესაც საზოგადოებრივ იმყოფები და პასპორტი შეგიძლია ონლაინ რეჟიმში გამოცვალო მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან. რეფორმა არის ის, როდესაც ბავშვის დაბადება რეგისტრირდება პირდაპირ საქართველოს ნებისმიერ სამშობიაროდან სამოქალაქო რეესში მისვლის გარეშე. რეფორმა არის ის, როდესაც არ გაწუხებს რეკეტირი და არ ქურთან გიწევს მისვლა საქმის გასარჩევად და საკუთარი სიმართლის დასამტკიცებლად. რეფორმა არის ის, როდესაც არავინ არსად არ გთხოვს არასდროს გთამს, როდესაც სახელმწიფო ინსტიტუტებთან ყველა ურთიერთობა რეგულირდება ერთი სარკმლის პრინციპით, როდესაც აღარ გიწევს ბიუროკრატიულ ლაბირინთებში გზის კორუფციის გაკვლევა. რეფორმა არის ის, როდესაც შედიხარ საჯარო ან სამოქალაქო რეესში და იკვთება მთელი სისტემა, რომელიც მაქსიმალურად იმარტივებს პროცედურებს, გეპყრობა ადამიანურად და გეხმარება მთელი რიგი საკითხების გადაწყვეტაში. რეფორმა არის ის, როდესაც ერთ საათში, როგორც წესი და ხშირად 5 წუთში, 7 წუთში შეგიძლია გარაბაშო შემოტანილი ტვირთი ან ინტერნეტით შეასრულოს საგადასახადო ბუღალტერია. როდესაც ყველა ტენდერი უკვე მხოლოდ ელექტრონულად ხორციელდება, რომ ერთხელ სამუდამოდ მოკვდეს ლაპარაკი ჩაწყობაზე, ნათესაობაზე, მეგობრობაზე, იქ რაღაც პარტიულ ან სხვა კავშირებზე და კორუფციულ კავშირებზე. აღარ არსებობს არც ერთი იოტის ოდენა საშუალებაც კი, ვინმე მუსამართლოდ გაჯობას მიუხედავად ისა, თუ რამდენად დაახლოებული იგი ტენდერის გამომცხადებელ სახელმწიფო ორგანოსთან.